აზერბაიჯანის ისტორიო კარატეს ჯგუფის საფარის ერთ-ერთი წევრია. ახალგაზრდა კარატისტს შორს მიმავალი გეგმები აქვს, თუმცა ეჭვობს, რომ არსებულ პირობებში დასახული მიზნის მიღწევა გაუჭირდება. ოცნებობს, რომ წარმატებული სპორტსმენი გახდეს და საკუთარი ქალაქი ასახელოს, თუმცა მიიჩნევს, რომ სახელმწიფოს დახმარების გარეშე ოცნებების ასრულება გაუჭირდება. ჩვენ ამდენი წელია ამდენი წარმატებას ვახცევთ, ამდენი შედეგები გვაქვს და ჩვენს მერიას გაუხდა ეს ამხელა პრობლემა, რომ ჩვენ ტატამი არ აგვაქვს დღესდღეობით, კიდე 21 საუკუნია, კიდე არ ყვნით ყურებს და კიდე ველოდებით დახმარებას და ნახოთ იმედია მიხვდებიან იმას, რომ ჩვენნაირი სპორტსმენები უნდა იყვნენ ასეთ პირობებით. შიტორიო კარატედოს ახალციხის გუნდ საფარის მთავარი ხელმძღვანელი ადგილობრივ ხელისუფლებას დახმარებას თხოვს. ამუკაზუმბაძემ მომავალი კარატისტები უკეთ რომ ავარჯიშოს, ტატამი ჭირდება. გუნდის ხელმძღვანელი ირწმუნება, რომ ამ თხოვნით ჯერ კიდევ ახალციხის ყოფილ მერს იაკოპაძეს მიმართა. გაზეთ თანხმობა მიიღო, თუმცა დაპირებული ტატამი არ სადჩანს. გუნდის მწვრთნელი იმასაც განმარტავს, რომ ახალგაზრდებს იატაკზე ვარჯიში უჭირთ, არასათანადო პირობებში ასპარეზობის გამო კი შეჯიბრებებზე მაქსიმალურ შედეგს ვერ აღწევენ. შეჯიბრი ტარდება ტატამზე და არა გვაქვს ის პირობა, ის ტატამი, რომ ბავშვი მოემზადოს მოსწავლე და ვარჯიშოს ნორმალურ ატმოსფეროში და გავიდეს ჩემპიონატებზე უკვე გამართულად, ანუ იცოდეს შესაბამისი ტატამი რას ნიშნავს და იატაკი რა არის. დაპირება იყო, კი ბატონო, წინა მერის დროს შარშან ზუსტად თებერვალში 2016 წლის თებერვალში და რეჟირობით არ ჩანს ეს დაპირება და იმედი ალბათ გვექნება. ამუკაზუმბაძემ დახმარების თხოვნით განცხადება ახალციხის მერიაში 2016 წლის 10 თებერვალს შეიტანა, რაზეც დამაკმაყოფილებელი პასუხი მიიღო, თუმცა რატომ ვერ მოხერხდა სპორტსმენებისთვის ტატამის შეძენა, ახალციხის ახალ მერს ინფორმაცია არ აქვს. ვლადიმერ ზედგინძე აცხადებს, რომ გუნდის ხელმძღვანელს ახალციხის სპორტსკოლის კუთვნილებაში არსებული ტატამი შესთავაზა, თუმცა ამუკაზუმბაძემ გრაფიკის შეუთავსებლობის გამო სპორტსკოლაში ვარჯიშზე უარი განაცხადა. ვინაიდან ჩვენ ამ პერიოდში ამ თანხის შესაძლებლობა არ გაგვაჩნია და ანალოგიური მსგავსი ჩვენ ჯგუფები ყავს, მათთან ერთად ესენიც ჩართული იყვნენ და შესაბამისად გრაფიკის და მიხედვით განეხორციელებინათ ის ღონისძიებები, რომელიც მათთვის აუცილებელი და საჭიროა. დღეისათვის ჩემთვის ცნობილია, რომ უარი განაცხადა, ვინაიდან გრაფიკში ვერ ეტეოდა და იმ სპორტსმენებთან ერთად ვერ შეესრულებდა იქ ვარჯიშს. როდის იქნება შესაძლებელი ქალაქის ბიუჯეტიდან ახალგაზრდა კარატისტებისთვის ტატამის შეძენა, ჯერ უცნობია.